მოგესალმებით ყველას. დღეს დიდი დღეა. მოდი. ო! მოდი. ო, კაი, ხო. გამარჯობა. თქვი დღეს რა ხდება? დღეს არის დიდი დღე. ჩვენი დავითი ისრულებს თავის დიდი ხნის და მივდივართ სად? ალიკანტეში მივდივართ, რომ დავაზაკაზოთ ჩემი მომავალი მოტოციკლეტი და მერე ზღვაზე უნდა წავიდეთ. ხო, სხვა ქალაქი თუ სოფელის პონტი არის. იმიტომ რომ ამჯერად მოვინდომეთ, რომ ქვის პლიაჟზე წავსულიყავით, იმიტომ რომ აქ სულ ქვიშის ქვიშიანობა არის. სანაპირო. ფუი რა. კაი, მოდი აღარ მოხსენს, მოდი კაროჩე რა. ანუ ქვიშ, იმიტომ რომ აქ ჩვენსა და სხვათა მხარეში არის ყოველთვის ქვიშიანი სანაპიროები და ეხა მივდივართ ისეთ სანაპიროზე, რომელიც გავს შავი ზღვას, პატარა ქვები არის. არ ვიცი, ამხელა ქვებია, მაგრამ ქვებია. ხო და ეხა წავიდეთ, განახებთ იმ მოტოს, რომლის ყიდვაც გვინდა, რა თქმა უნდა, დღესვე ვერ გამოვიტანთ, მაგრამ დღეს ხო და თუ ეს ერთი კვირა მოუნდება რა, დაზღვევებიო, ისა ესაო. ხო. ოკეი. ხო და გამოგყევით. აი, შიგნით არ გადაიღო ჯერ. ჯერ შიგნით როდესაც შევედით, ჩვენ წინ კიდე ხალხი იყო და ამიტომ მოგვიწია ცოტა ხანი რიგში დგომა. იქამდე კი დაგათვალიერებინებთ აი მაღაზიის პატარა ნაწილს, როგორც ხედავთ, ძალიან დიდი არჩევანი ქონდათ. ეს რა არის? პეჟოს ისინი არის ფილმები. ვაუ. ბოუ? ახალი მარკაა რა, ეს უცნაურია. ძალიან უცნაური რაღაცა ბოლი გაჯერდა. თან ამხელა ისა აქვს უკვე. რომელი? ეს ღირს 6000? ყველაფერი რაც ელექტრო არის აუ, ძალიან საყვარელია. ეს ის მე მეწონა რა ქვია, ეს სკუტერი საჩემოდ, აი ეს. ვაუ, აქეთ ნახე კავასაკები არის. გიხარია? აქ კი კმაყოფილი და ემოციებით სავსე კლიენტებს სახლში მიყავთ თავიანთი შენაძენი. რა ქვია? ჭია კოკონობა. აუ! დღეს გავიგეთ, რომ არის ჭია კოკონობა, რომელსაც აღნიშნავენ ალიკანტეში. დადგმული აქვთ ესეთი უზარმაზარი, ხისგან არის მე მგონი დამზადებული თუ რაღაც ისეთი ადვილად რო იწובה ისეთი მატერიალისგან, ესეთი დიდი რაღაც თოჯინები თუ რაღაც ფორმები და მერე საღამოს ცეცხლს დაანთებენ დიდად და იქ აღნიშნავენ ხოლმე ამ დღესასწაულს, რომელიც გრძელდება ოთხი დღე. ლამაზად არის გაკეთებული, წარმოიდგინე. ცოდვა არ არის ამის დაწვა. ნახე, მუღამიც ყველგან მაგაშია, არის. რომ ლამაზი რო არის და რა უნდა დაწვა, თორე რაღაც უშნო რო იყოს, მაგას ხო ყველას მოუნდებოდა მაგის დაწვა. ძალიან დიდი ხანი უნდებიან ამეების გაკეთებას და აშენებას და ესე დამაგრებას. და მერე უცებ ესე ერთი ხელის მოსმით წაუკიდებენ ცეცხლს და მთელი ხალხი გარშემოყრილი. ეხა ეს ჩაყოლებაზე არის ამ სიგრძეზე. გოგოს ჩვენ მარტო ხელში ნახე რა უჭირია. USB შნური. აა ხო. USB შნური კი. ეს მთელ ჩაყოლებაზე არის, აი აქ. სხვადასხვა ფიგურები. მარტო ეს არ გეგონოთ. ესეც ალიკანტე. ეს სანაპირო, ოღონდ ამ სანაპიროზე იმდენი ხალხი არის, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი არის წესიერად რომ მიიღო ზაგარი ან დაჟდი ან დაისვენო, ასე რომ ჩვენ მივდივართ აქედან მოშორებით სხვა სანაპიროზე. სხვა ქალაქში, რომელიც ძალიან ახლოს არის აქედან, ანუ გადიხარ თუ არა ალიკანტედან, იქვე არის. აი აქ ჩანს კარგად ყველაზე ცნობილი ალიკანტის პირამიდის შენობა.. დიდი არაფერი, მაგრამ რადგან პირამიდის ფორმა აქვს, მაგიტომ არის ცნობილი. ეს რა უცნაურ გზაზე გადმოგვიყვანა რა არის, ხო არ უნდა მომიტაცო. შენ მიმოგიტაცე. მე ვარ დებილი. მე ვარ დებილი კი არა, მე როგორც დაგარიდგე ჭკუაზე ისე თქვი. აჰა. აბა, კიდე მიკითხე. ანუ, უნდა მომიტაცო, რატომ მოგყავა ამ გზაზე? ხო, აბა შენით 100 წელი არ გავამყვებოდი. ო, ყოჩა. გისწავლია. გამოვში სოციალური. ცოტა უცნაურ და მიყრუებულ ადგილას კი მოვედით, მაგრამ რაღაც წინ მანქანები ჩანს. ლამაზი ადგილი კი არის, მაგრამ არაფერი არ არის, რომ ან წყალი იყიდო, ან რა ვიცი მე. აუ არა და იქ რა კაი ფერია. თან ქოლგაც არ გვაქვს წამოღებული. აუ, გემი მაინც, აი ნავი მაინც წავიდე. ეს ჩვენი ულამაზესი ვიახოიოსა. დავით, რამხელა დაღმართია. ჯერ. რამხელა დაღმართია. რა ვქნა დავეშვა? აუ, ესე აქედან რო დავეშვა, მერე სხვაგან მივიდი. მოკლედ ჩამოვედით, როგორც იქნა მოვაღწიეთ იმ ადგილას, რომელიც რეალურად გვინდოდა რომ მოვსულიყავით. ცივილიზაცია შეგვდა, ადამიანები კარგი არისო. მიგვასწავლეს გზა, გვითხრეს რომ აქედან ჩადიხართო და ძალიან მაგარი ადგილიაო. ხო და ეხლა ვნახეთ. აა, სხვათა შორის. იმდენი გამოღვწილი არ ყავდეს ჩვენც, რო ერთი წამით, რაღაცა უნდა ვთქვა. რაც ვიდეოების გადაღება დავიწყეთ, არასდროს არ გვითქვავს არავისთვის, რომ გამოგვიწეროს. ხო და მადლობა ვინც უკვე და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჯერ თავიდან გვიხაროდა რომ 100-მდე ავდიოდით, ეხლა უკვე ყავს 100 გამომწერი, 125 ყავს, ეხლა მგონი დაახლოებით. დიდი მადლობა, ხო, ძალიან თითოეულ ყველას დიდი მადლობა და ვინც გვიყურებს კიდე გამოგვიწერეთ და შემოგვიერთდით. აა და გველს ხო კერას ვიდეო ყანდაურაში 9000 ხო საცდა. ვაუ, მართლა? კი. ნახეთ რა სილამაზეა ხალხო. ხო და თუ 9000 ადამიანი გვიყურებს და აქედან მარტო 125-ს ვართ ყავართ გამოწერილი, მაშინ გთხოვთ სხვებმაც გამოგვიწერეთ თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები. სინდისში ავაგდო ხალხი. აბა თუ მაგრები ხართ თუ გამოგვიწერთ ყველა. თუ მაგრები ხართ გამოგვიწერეთ. ეხა წავა. ვინ არ არის მაგარი ბიჭო და გამოგვიწერე. მოდი ეს გამიქრდა ესეთი საყვარელი ადგილი ვნახეთ აქ სანაპიროზე. ზღვის ზოლთან ახლოს, აი აქ არის ზღვა და ძალიან გვწყუროდა და გვშიოდა და მოვედით რომ აქ გავუმაჯოთ ჩვენ გავამზადეთ. სადღე გრძელო. პირადად გამომწერებს ჩვენი დავითისგან. ძალიან საყვარელი გარემოა, ძალიან ლამაზი ადგილი. ესეც ჩვენი უგემრიელესი თევზი. სარდინა ქართულად როგორ არის? აუ, არ ვიცი ამ თევზის სახეობას ქართულად რა ქვია. მართლა არ ვიცი. არ მახსოვს. ვინც იცის კომენტარებში და გავიჩნდი რა. ხალხმა ინტერაქცია რომ მოახდინო, ყველაფერი უნდა კითხო კომენტარებში დაწერეთ და გვითხარით თქვენი აზრი და რაღაც. გაგვიშეარეთ. გამოგვიწერეთ და ზარის ღილაკს დააჭირეთ ხელი. არის ძალიან მომწონს. დნება, აი პირში რო იდებ, დნება ჩვეულებრივ. ბევრი ღეჭვე არ გინდა და მართალია ბევრი ფხები აქვს, მაგრამ ისეთი წვრილი და პატარა ფხები აქვს, რომ შეიძლება ჩვეულებრივ ამისიც ამ ფხების დაღეჭვა და გემრიელად ვისადილეთ და ეხა გამოვედით სანაპიროზე. ზღვაზე საბანაოდ. ნახეთ რა საყვარელი ადგილი არის. აქ ივენთების ორგანიზება ხდება ხოლმე, ქორწილები და რაღაც ძალიან ლამაზად აკეთებენ ამ ადგილას. ზუსტად ზღვის ზოლზე. და არის, ნუ ეხა ბევრი ხალხი არ არის, საკმაოდ მშვიდი და წყნარი. ძალიან ლამაზი ფერი აქვს კი. მაშველებიც გვყავს. ანუ სარკისებრი წყალი არის, ულამაზესი პლაჟი არის, ულამაზესი. შეხედეთ ხალხო, რა სუფთა წყალი არის. არა, სილამაზე. ულამაზესი ადგილი არის. და ჩვენ აი აქ დავიბინადრებთ აი ამ ადგილას. პირველ ხაზზე. მე პატარა კენჭებს გესვრი და შენ დიდქვებს ნუ მესვრი. არ ხარ. აუ, ფეხი რო არ ამეწია ეხა, ფეხი რო გამოსყავდი შედები. ვერ არის ეს კარგად. ვერ აბავ. ვერ არის. მე ნინა. აქეთ მხარეს ეტყობა რაღაც ჩამოიქცა კლდე, აფარებული აქვს და იქ კლდის ძირას არ შეიძლება ჯდომა. მაგრამ აქეთ კი არის ძალიან ლამაზი ადგილი. და ესეც ჩემი განუმეორებელი მეუღლე. მე თხასავით ამოვძვერი ამ სიმაღლეზე. ესპანეთში პირველი სანაპირო არის, სადაც მოვედი საბანაოდ და თან ასევე ჩიტების ხმა ისმის. იმიტომ რომ გარშემო ხეები არის, აი თუ კანხე, ჩემ კან ხედავთ, ეხა ისეთი ბუნება არ არის, რა თქმა უნდა, როგორიც საქართველოში არის ბათუმში და ციხისძირში და დასავლეთ საქართველოში, ზღვის სანაპიროზე, რა თქმა უნდა, ასეთი გარემო არ არის, მაგრამ ნუ არც ეს არაა ცუდი. მოკლედ გადავწყვიტეთ, წავიდეთ უკვე სახლში. იმიტომ რომ დამწვრის პროცესში გადავდივართ. არც ქოლგა გვაქვს და დამცავი. თან მოგვშივდა და იმის მიუხედავად რომ ძალიან ლამაზი ადგილი არის და დიდი სიამოვნებით დავრჩებოდით კიდევ დიდ ხანს. ჯობია მალე წავიდეთ. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით შემდეგ ვლოგამდე. გამოგვიწერეთ და დაგვილაიქეთ. <laughs> გვიყვარხართ.